ანუ მიუხედავად იმისა, კიდე ერთხელ ვიტყვი, არის გრძელი თოფია. იმის ხარჯზე, რომ კონდახი პლასმასის აქვს და საკმაოდ გამძლე. აი როგორი ბალანსი აქვს. არაფერი რაღაცა გადაქნევა, გადმოქნევა არ აქვს, ანუ სადაც ხელი გიკიდიათ, პირდაპირ ბალანსი აქვს იქ და სანადიროდ არის ძალიან გემრიელი. ეს ნახეთ როგორ დაზიანდა. ამითი ვიცი ბევრი ნადირობს ბევრს გაინტერესებთ, საინტერესო იარაღია. მაღაზიაში მიხვალთ, ხელი მოკიდებთ, აი რა ვიცი, რა შეგიყვარდებათ რა. ეს იყო მასაი მარა. აი ეგ წერია რომ მასაი მარა. ხო და შეგიძლიათ მძიმე ტყუები ისროლოთ, ანუ თოფი არ აზიანდება ამითი. და თუ გაქვთ სანადირო თოფი ან რამე იარაღი, დამიკავშირდით, ამოვიდეთ ამ არხს პატრონი მარტო ჩვენ ავყევართ, მე და თქვენ. არც მაღაზია გვეხმარება, არც არანაირი სპონსორი არ ყავს და აბსოლუტურად არავინ არ გვეხმარება. გვეხმარება როგორ, ამასაც რაღაცა თანხები უნდა რა, რომ წამოხვიდე, ტყვიები წამოიღო, ხარხი წამოიყვანო და ასე შემდეგ. ასე რომ ხარხნო მოდი ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ.